ჯერ ერთი იმით დავიწყებ, რომ მინდა რომ ძალიან ლაკონურად ჩავშალო ჩემი ბრალი. ჯგუფურობა, რასაც გვედავებიან, სამწუხაროდ სასამართლოებამდე ამ ფანტასტიკურ ადამიანებს არ ვიცნობდი. ხოლო რაც შეეხება ძალადობას, ბრალდება მოძალადეებს გვიწოდებს, თუმცა მოგახსენებთ, რომ გახლავართ ექიმი, სისხლის უანგარო დონორი 18 წლიდან და ყოველთვის მაბედნიერებდა ჩემს ირგვლივ მყოფთა ჯანმრთელობის ზრბაზე ზრუნვა. შესაბამისად, ძალადობა ჩემთვის სრულიად მიუღებელი და აბსურდულია. შესაბამისად, მადლობას გიხდით ეს ფანტასტიკური ადამიანები რომ გამაცანით. მეც ვერაფერს. ქალბატონო ირმა. დიახ, ბატონო მოსამართლე. მოვისმინეთ ბრალდების მხარის პოზიცია.